1982 წლის 20 ნოემბერს ჟენევის პოლიციამ აღმოაჩინა გრიგოლ რობაქიძე გარდაცვლილი მის ბინაზე. Და რადგან განსვენებული მარტო ცხოვრობდა, სასამართლომ ასეთ შემთხვევებში მიღებული წესისამებრ ბინა დაბეჭდა. Ამ ოფიციალურ ქრონიკაში შემზარავად გაიზმის, აღმოაჩინა. ყოველი ადამიანი მარტო ხვდება სიკვდილს, მაგრამ ეს ოდენ მარტოსულობა არ გახლავთ. იგონებიან კიდეც, რომ ბოლო ხანს გამორჩეული ნაღვლიანობა დასჭემდა. ლამის განდეგილივით ცხოვრობდა. მზივარ აივანზე და ვერთვი ნელ-ნელ მდინარის ხმაურს ჩაფიქრებული. მზე უხვად ეფინება ჩემს ბინაში, მაგრამ იგი არაა, როგორც ჩვენში, ცხრათვალა, მყუდრო თალარში აციალებული. ვიხილავ კვლავ შენ სამფლობელოს დიდო კარდუ, საქართველოს, ანუ საკარდუელოს. საქართველოს ფიზიკურად დაცილებული სულიერად არასოდეს დაცილებია. ჯერ კიდევ სრულიად ახალგაზრდას საჯარო ლექცია მოისმინა აკაკი წერეთელმა, რომელმაც სახში დაბრუნებულმა თავისი წერილი დაიწყო სიტყვებით. სხვათაშორის ეს წერილი მერე დაბეჭდა გაზეთ თემში. გითხარით, წერილი იწყებოდა სიტყვებით: „აწ განუტევე მონა შენი, მეუფეო“. ანუ აკაკი წერეთელმა თავის თავს სიკვდილის უფლება მისცა, რადგანაც ასეთი ახალგაზრდა იდგა კათედრასთან. გრიგოლ რობაქიძე გახლავთ ავანგარდიზმის დამამკვიდრებელი და განმავითარებელი საქართველოში. იგი იყო, როგორც თავის თავს უწოდებდა, მოძღვარი და უფროსი მასწავლებელი ქართველი სიმბოლისტებისა. სწორედ ძალიან აქტიურად იბეჭდებოდა ჟურნალებში: „ცისფერი ყანწები“, „მეოცნებენი ამორები“, „მშვილდოსანი“, გაზეთებში „ბახტრიონი“, „რუბიკონი“ და სხვაგანაც. 1984 წელს დაიგეგმა აჯანყება. მოგეხსენებათ, ასეთ სერიოზულ ამბავს შემთხვევით პიროვნება განდობენ. საქართველო ემზადებოდა ამბოხებისათვის, დაწერს თვითონაც. ეს ამბავი გამანდვეს, ანუ შეთქმულთაგანია თვითონაც. როგორც ჩანს, სასტიკად უარყოფდა ამ იდეას. ავიშალე, დავიშალე, მაგრამ მე ვინ რას დამიჯერებდაო ამ საქმეში. მოხდა ამბოხება, გათავდა მარცხით და ჩემში ისე გაიღვიძა წამებულმა ქართველმა, უმალ დავწერეო ლამარა, როგორც ტრაგიული მარჯი დამარცხებულთა. პიესა, როგორც გითხარით, დაიწერა 1984 წელს, მაგრამ წიგნად გამოიცა სხვა პიესებთან ერთად, ლონდასა და მალშტრემთან ერთად 1986 წელს და ამავე წელს დაიდგა რუსთაველის სახელობის თეატრში. 1986 წელს ქართულმა მკითხველმა მიიღო სრულიად განსაკუთრებული გამორჩეული რომანი „გველის პერანგი“ და გამორჩეული ის იყო არა მხოლოდ ქართული მწერლობის რანგითა და მასშტაბით. ჯერ კიდევ ემიგრაციამდე 1928 წელს ეს წიგნი გამოიცა გერმანულ ენაზე და მას წინ უძღოდა სტეფან ცვაიგის წინასიტყვაობა. ანუ ევროპელმა მკითხველმა, სანამ მას როგორც ემიგრანტს გაიცნობდა, მას იცნობდა როგორც ძალიან ნიჭიერ წევრალს. ცოტამ თუ იცის, რომ გრიგოლ რობაქიძეს დიდი წვლილი მიუძღვის ქაშვეთის ტაძრის გადარჩენაში. როგორც ცნობილია, საბჭოთა ხელისუფლების დამყარების შემდგომ ეკლესიების წინააღმდეგ ძალიან აქტიური და ორგანიზებული ბრძოლა დაიწყო. ცნობილია არაერთი ვარიანტი მეტეხის ტაძრის გადარჩენისა, ზოგიერთი გვარის მონაცვლეობით, რომელი ქართველი მწერალი იღებდა მონაწილეობას ამ ძალიან სახიფათო, თუმცა საპატიო საქმეში. სამწუხაროდ, ძალიან ნაკლებად არის ცნობილი ქაშუეთის ეკლესიის ამბავი. როცა მოსალოდნელი საშიშროება იმხანა დეკანოს კალისტრატე ცინცაძეს გაუგია, გრიგოლ რობაქიძისათვის უთხოვია დახმარება. რობაქიძესაც არ დაუშურებია თავისი იმ ჟამად ჯერ კიდევ დიდი გავლენა, ავტორიტეტი, თავდადება და სასწრაფოდ ყველა ზომა მიუღია ტაძრის გადასარჩენად. სხვათაშორის, გველის პერანგში მორწმუნესეული სათნოებით გზნებს თავადაც და ქაშუეთზე გასაოცრად წერს: „აგესლილ მზერას ქაშუეთი მოგირჩენს. ყოველი ქვა ტაძარისა ქალწულია თვითონ, ნელი, ლბილი, ნაზი, თვინიერი. ტაძარი თვითონაც
ქალწულია. 1920 წელს გრიგოლ რობაქიძე წერდა რუსული სიმბოლიზმის მეტრს ანდრეი ბელის, რომ ის ჩასული იყო მაშინ მოსკოვში ლამარას დადგმის თაობაზე. მოგეხსენებათ, ეს სპექტაკლი ჯერ დიდი წარმატებით თბილისში იდგმებოდა, შემდეგ მოსკოვში არაჩვეულებრივი წარმატება ხვდა მას წილად. და წერილში წერდა, რომ ის მოლაპარაკებას აწარმოებს გერმანიაში წასვლაზე, სადაც ეს სპექტაკლი უნდა იქნეს წარმოდგენილი გერმანელი მწერლების მაყურებლის წინაშე. და ამასთან ერთად წერილში წერია, რომ მას მეუღლე ყავს ავად და ისარგებლებს ამ შემთხვევით და მეუღლეს წაიყვანს გერმანიაში სამკურნალოდ. მართლაც ბოლო წერილი უკვე არის 31 წლის 1 16 იანვარს გაგზავნილი და სულ მალე ის გაემგზავრა გერმანიაში. ჩვენ ზუსტად არ ვიცით მისი მოტივები გერმანიაში დარჩენის მოტივები, მაგრამ არის ერთი ასეთი ინფორმაცია. როდესაც უკან ბრუნდებოდა მეუღლესთან ერთად პოლონეთში მატარებელი ერთ-ერთ გაჩერებაზე შეჩერდა ცოტა ხნ, გრიგოლ რობაქიძე ჩამოვიდა წყლის ასაღებად ავადმყოფი მეუღლისათვის და მას აქ შეხვდა თბილისიდან მომავალი ქართველი, რომელმაც უთხრა, რომ იქ უკვე ხალხი სტრად არის გამოცხადებული და როგორც კი ჩავა საქართველოში, მას დააპატიმრებენ და მაშინ ის გადაჟდა მეორე მატარებელზე უკან გაბრუნდა. ასეა თუ ისე 31 წელს ის უკვე ემიგრაციაში არის. ამის მიზეზად თავად ბოლშევიკურ დიქტატურას ასახელებდა. ერთ-ერთ რადიო გამოსვლაში წერალმა განაცხადა: ვინა თავისუფალი საბჭოეთში? არავინ. საბჭოეთში კაც შიშით მოსვენებით ვერც კი დაუძინია. ეშინია სიზმარში ბოდვით არ წამოწდეს გულნადები ასრი რაიმე. მიუხედავად იმისა, რომ სამშობლოს მტრად გამოაცხადეს, საქართველოზე ფიქრი არასოდეს შეუწყვეტია. რასაც წერდა, ყველაფერი ქართული სულით იყო ნასაზრდოები. მისი ცხოვრება ძალიან აქტიური და საინტერესო იყო გერმანიაში. ის ჩანს ქართულ შეკრებებზე, რომელიც რეგულარულად ტარდებოდა, ლიტერატურული სათვისტომო ძალიან აქტიური იყო გერმანიაში. გერმანიაში მცირერიცხოვანი, მაგრამ ძალიან ინტელექტუალური ქართული ემიგრაცია ცხოვრობდა. უდიდეს და უმნიშვნელოვანეს უმაღლეს სასწავლებლების კათედრის გამგეები ხელმძღვანელები იყვნენ ქართველები, მათ შორის მიხა კოწერეთელი, კიტაჩხენკელი, ნიკურაძეები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ცნობილი მოღვაწე იყო მასში გერმანიაში. და რობაქიძეც აქტიურად იღებდა ქართული ემიგრაციის ცხოვრებაში მონაწილეობას. გრიგოლ რობაქიძისადმი ინტერესი ქართული ემიგრაციაში და არა მარტო ემიგრაციაში, მის სიცოცხლეში ძალიან დიდი იყო და გარდაცვალების შემდეგაც, და ამას მოწმობს ის მასალა, ის პერიოდული გამოცემები, სადაც მუდმივად ქვეყნდებოდა მისი როგორც ლიტერატურული ნაწარმოებები, ასევე მისი პირადი წერილები ცალკეული ემიგრანტებისადმი. და ამ შემთხვევაში ჩვენ ხელთ გვაქვს ჟურნალ კავკასიონში გამოქვეყნებული ფოტო ასლი მისი წერილისა ნიკო ურუშაძისადმი, გიორგი ყიფიანისადმი. ცალკე წიგნად, ალბომად შეიძლება ვთქვათ, გამოიცა მისი წერილები გიორგი გუგული გამყარლისადმი, რომელიც ქართველი ემიგრანტი პოეტი გახლდათ, ეს ომის შემდგომი პერიოდის ემიგრანტი იყო. ასევე 84 წელს, 1984 წელს მიუნხენში ბატონმა კარლო ინასარიძემ გამოსცა გრიგოლ რობაქიძის კრებული, სადაც მისი პირადი წერილებიც არის ნაწილობრივ, დედნების ფოტოასლები გამოქვეყნებული, და გარდა ამისა არის გამოქვეყნებული მისი ნოველები და მისი ცნობილი მიმართვები ქართველი ახალგაზრდობისადმი, ქართველი ხალხისადმი და ასეთი საერთო სათაურით, რა უნდა ახსენდებოდეს ქართველს. ძალიან მნიშვნელოვანი მიმართვა და წერილია მისი, რომელიც ალბათ ყველა ქართველმა უნდა წაიკითხოს, რა უნდა გვახსოვდეს მუდმივად. მუშაობდა სხვადასხვა ჟანრში და მრავალფეროვნებით გამოირჩევა მისი ამ ხანის საქმიანობა. ცნობილია მისი არაერთი მიმართვა: მიმართვა ქართველ ხალხს, მიმართვა ქართველ მწერლებს, მიმართვა ქართველი ახალგაზრდობისადმი. წერდა და აქვეყნებდა ლირიკულ ლექსებსაც. გამოიცა მისი კავკასიური ნოველები, რომელიც ერთ-ერთ საუკეთესო წიგნად იქცა ევროპელ მკითხველებში. ასევე დაიბეჭდა და გამოიცა მისი რომანებიც. ეს იყო „მეგი ქართველი ასული“,
ჩაკლული სული, ქალღმერთის ძახილი, წმინდა გრაალის მცველნი და დემონი და მითოსი. Germanul save periods ეკუთვნის მისი ცნობილი ბროშურები ჰიტლერსა და მუსოლინზე, სადაც მას აინტერესებს ლიდერი, გმირი, გარკვეულ მითოლოგიურ და რეალურ პლანში მოცემული, რა შეუძლიათ ამ შესაძლებლობების ადამიანებს გააკეთონ. იცით რა, როდესაც ნაციზმი და ფაშიზმი გასამართლდა, მაშინ ადვილი გახდა ჩვენ შეფასებები გაგვეკეთებია ამა თუ იმ მწერლისათვის, ვის რა დამოკიდებულება ქონდა ამ მოვლენისადმი. აი, ბოლშევიზმი რო გასამართლდეს, ძალიან ვეჭოფრო ცოტა მწერალი გადაგვიჩეს ჩვენ და ამიტომ ასეთი მიდგომა, რომ რაღაცის გამო ჩვენ ამოვაგდოთ ჩვენი მწერლობიდან ასეთი დიდი სახელები, ყოველთვის შეუძლებელია. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ ეს წიგნები არის დაწერილი ომის დაწყებამდე, მეორე მსოფლიო ომამდე და არც ისე უნდა დაგვავიწყოს, რომ ჰიტლერი 27 წელს მსოფლიოში ყველაზე ცნობილ პიროვნებად დასახელდა და ლამის მშვიდობის პრემია მისცეს მას როგორც პირველ პოლიტიკოს და სანამ დაიწყებოდა მეორე მსოფლიო ომი, ძალიან აქტიურად უჭერდა მხარს მას სტალინიც. სტალინი ამბობდა, რომ ჰიტლერი არის ჩვენი ყინულმჭრელი და აფინანსებდა მის ხელისუფლებას დასავლეთის კაპიტალიზმის და იმპერიალიზმის წინააღმდე. და ბუნებრივია, როდესაც ასეთი განწყობა ამ თემ მსოფლიოში, რომ უდიდესი სახელმწიფო მოღვაწეები ჰიტლერი ცაში აყავდა, მუსოლინიცაც ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია უყავია, ბუნებრივია ინტერესი ქართველი მწერლის იმ მოღვაწეების მიმართ, რომლებიც მაშინ ქმნიან მსოფლიო პოლიტიკას. მაშინ რა ვქნათ, როცა ვიცით, რომ ლენინზე და სტალინზეც აქ დაწერილი გრიგოლ რობაქიძეს, ისე დავაბრალოთ, რომ ის კომუნისტი იყო მთელი ცხოვრება, იბრძოდა კომუნიზმის წინააღმდეგ. საბჭოთა ხელისუფლებამ წერლის წინააღმდეგ სასტიკი და უზნეო კამპანია წამოიწყო. გაზეთ კომუნისტისა და ნათობში გამოქვეყნდა წერილთა მიმართვა სრულიად საქართველოს მწერალთა კავშირის პრეზიდიუმისადმი. არავითარი დანდობა კლასობრივ მტრებს, რომელიც მიმართული იყო გრიგოლ რობაქიძის წინააღმდეგ. 1924 წელს გამოვიდა ვინმე მუშიშვილის ბროშურა „გველის პერანგოსანი“, რომელიც მწერლისადმი სარკასმით იყო სავსე. მხოლოდ რამდენიმე მწერალს ეყო გამბედაობა გამოსარჩლებოდა გრიგოლ რობაქიძეს, მათ შორის იყო მიხეილ ჯავახიშვილი. მაგრამ წერალს ვეღარაფერ მოუშველა და მისი სახელი და შემოქმედება აიკრძალა საბჭოთა საქართველოში. მანამდე გამოქვეყნდა კომუნისტში გრიგოლ რობაქიძის წინააღმდეგ მიმართული სტატია, მოზდილი სტატია გაგრძელებებით, ხოლო შემდეგ უკვე 34 წელს პატარა წიგნათაც დაიბეჭდა. სიმბოლურია, რომ ამ წიგნაკის მხატვრულად დამსურათებელი გახლავთ ლადო გუდიაშვილი, რომელიც ასევე საშინელ დღეში ჩააგდო საბჭოთა ხელისუფლება. სხვათა შორის, ახლა ჩვენ საუბრობთ კიდეც ამის შესახებ, რომ სანამ გრიგოლ რობაქიძის გველის პერანგს გავიცნობდით, ჩვენთვის უფრო ხელმისაწვდომი იყო ეს ბროშურა და პრაქტიკულად, როდესაც ეს ბროშურა წავიკითხეთ, მაშინ გაგვიჩნდა სურვილი, რომ წავეკითხა გრიგოლ რობაქიძის გველის პერანგი. ემიგრაციაში მყოფს არც მატერიალურად და არც სულიერად არ უხილდა. მის მდგომარეობას ამძიმებდა მეუღლის ავადმყოფობა. წლების მანძილზე უვლიდა გრიგოლ რობაქიძე დამბლის გამო ლოგის მიჩაჭულ მეუღლეს. თუმცა ამას იგი არ გაუტეხია. საქართველოსე ფიქრი არ შეუწყვეტია. ვისაც კი ხმას მიაწვდენდა, ყველას უქადაგებდა სამშობლოში თავის ფესვებთან დაბრუნებულიყო. არის მოგონება ერთ-ერთი ომის ტყვე, მოგეხსენებათ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ტყვეების დიდი ნაწილი უნდა დაბრუნებულიყო საბჭოთა კავშირში და მათ წინაშე დადგა პრობლემა, დაბრუნებულიყვნენ თუ არა. და რამდენიმე მისულა გრიგოლ რობაქიძესთან საკითხავა, დაბრუნდნენ თუ არა. და ძალიან საინტერესო უთქავს, ძალიან საინტერესო ის, რაც გრიგოლ რობაქიძემ უთხრა, რომ ისინი ვერ დაბრუნდნენ და დააკლდნენ საქართველოს. და ახალგაზრდები არიან 2-3 წლის განმავლობაში მოკავშირეების გამო შეიძლება საბჭოთა ხელისუფლებამ ხელი არ ახლოს მათ და იქნებ შვილების გაჩენა მოასწრო, იმიტომ პირდვიტელა ბიჭები იყვნენ უმეტესობა, ვინც ომში წავიდნენ და ეგებ საქართველოს ეს გენოფონდი არ დაუკარგოთო. გრიგოლ რობაქიძის საკითხი, მისი არაჩვეულებრივი შემოქმედება და საინტერესო მოღვაწეობა კიდევ არაერთ გადაცემას და არაერთ თაობას ექნება საკვლევი და გამოსარკვევი და ჩვენი ვალი უბრალოდ ვიყოთ
ობიექტურები, როდესაც ვაფასებთ მას როგორც მწერალს, როგორც ერის კაცს და არა ადამიანს, რომელიც ხარკს უხდის რაღაც მიმართულებას. დასრულებით ალბათ გრიგოლ რობაქიძის ლიტერატურულ პორტრეტზე საუბარს მისივე სიტყვებით დავასრულებ, რომელიც ემიგრაციაში არაერთგზის და არაერთგან დაუწერია და გამოუქვეყნებია. საქართველო დაჭრილი მზეა. დაჭრილი, მაგრამ მაინც მზეა.